ამინ მოგილოცავთ დღევანდელ დღეს ქრისტეს მიერ საყვარელო ეკლესიის ემბაზის მიერ შობილო დედა ეკლესიის წიახში და წყლისა და სულისა მიერ განწმენდილო და აი ამ დღეს აი ამ საქმეს ორ დღევანდელ დღეს დაედო დასაბამი როდესაც უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემან ჩვენი საცხოვრებისათვის სათნო იყო დაიმდაბლა თავი და ვითარცა მონა ქედი მოუდრიკა წმინდა იოანე ნათლისმცემელს და ნათელიღო მისგან და განცხადა ღმერთი სამება მამა ძე და სულიწმინდა ძემ ნათელიღო სულიწმინდა სახითა ტრედისათა დაადგრა მისზე და მამა წამებდა ზეცით ესე არ ძე ჩემი საყვარელი რომელი მე სათნო ვიყავ აი ამ დღეს აღნიშნავს დღეს დღევანდელ დღეს წმინდა ეკლესია და გუშინ ლოცვაზე ვინც ბრძანდებოდი ჩვენ თქვით გუშინდელი წაკითხული სახარების შესახებ ხოლო დღევანდელ დღეს წავიკითხე ჩვენ მათეს სახარება სადაც მოგვითხრობს მახარებელი როდესაც მივიდა უფალი ჩვენი და ქედი მოუდრიკა იოანეს ნათლისმცემელს რომელიც ცოტა ხნის წინ ერს მოუწოდებდა და ეუბნებოდა რომ მე გნათლავ თქვენ წყლითა სინანულად ხოლო შემდგომა ჩემსა მოვა ის ვისაც ვინც თქვენ მოგნათლავთ სულითა წმინდითა და რომლისა არ ვარ მე ღირსი რომ მისი ფეხსაცმლის თასმა რომ გავხსნა აი ეს ესე იგი მის წინაშე წარმომდგარი უფალი და იოანე ნათლისმცემელი შეძრწუნებული ეუბნება რომ მე მიხმ შენ მიერ ნათლისღება და შენ ჩემთან მოხვალ და მაცხოვარი ეუბნება ასადიაც აღსულებად ყოველი სიმართლე რა სიმართლე არის ესა ეს სიმართლე პირველ რიგში არის ჯულით განწესებული სიმართლე და ეს სიმართლე არის ის რომ რაც მოგახსენეთ რომ ესე იგი უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ მონის ხატი მიიღო და დაიმდაბლა თავითვისი ჩვენი საცხოვრებისათვის და მაშინ მიუშვა იოანე ნათლისმცემელმა და აი ამ წყალში რა თქმა უნდა უფალს არ ჭირდებოდა არც წყლით გამბანა არც ცოდვებისგან განწმენდა მაგრამ როდესაც უფალი მოვიდა და შევიდა ამ იორდანეში თვით იორდანე იკურთხა თვით იორდანე მდინარე იკურთხა დღევანდელ დღეს ყველა მდინარე ნაკურთხი არის და იკურთხა რისთვის უნდა ვიცოდე ჩვენ იკურთხა იმისთვის რომ ადამიანი განიწმინდოს და აი ამ წყალში დაინთქა ადამიანის მიერი ცდომა და როდესაც ჩვენ მოვდივართ და ნათელს ვიღებთ აი ეს ფორმულა ცნობილი ფორმულა თქვენ მოგესწენებათ ნათელს იღებს მონაღთვისა და ასე შემდგომ აი მაშინ ჩვენი ადამიანის მიერი შეწოდება დაინთქება აი ამ წყალში და უფალს არ ჭირდებოდა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მაგრამ როგორც კითხულობ ჩამოლოცვაში ყველაფერი მან აღასრულა ჩვენისა ცხოვრებისათვის სანამ იოანე ნათლისმცემელი გამოჩნდებოდა მანამდეც წყალს ჰქონდა ძველახმაში საკრალური მნიშვნელობა თქვენ გახსოვთ როდესაც პირველი სასწაული მოახდინა უფალმა კანას გალილეაში იქ იყო ჭურჭლები წყლისავსე რომლებიც შემდგომში ღვინოდ გარდაქმნა უფალმა პირველი სასწაული ეს იყო სწორედ რომ მოახდინა და ეს ჭურჭლები იმიტომ იყო რომ ებრაელებს ჰქონდათ ჩეულერს ებრაელებს ჰქონდათ ჩეულება წყლით განწმენდისა და ისინი ბევრ მრავალ შემთხვევაში აი წყლით წყალს იყენებდნენ და ამას განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებდნენ მაგრამ იოანეს ნათლისღება განსხვავებული იყო იმით რომ იოანესთან მოდიოდნენ და აღუარებდნენ თავიანთ ცოდვებს და ეკითხებოდნენ დარიგებას რჩევა დარიგებას ეკითხებოდნენ ანუ სინანულის ნათლობა იყო ესა მაგრამ მაცხოვნებელი ვერ იყო ეს ნათლობა ვერ გამოიხსნიდა კაცობრიობას ადამიანის
ცოდვისაგან და ესე იგი აი ესეთ ნათლისღებას, რომელსაც შეუძლია რომ ადამიანი გამოისნას ადამიანის ცოდვისაგან, დაედო სათავე სწორედ აქ, როდესაც უფალმა ნათელიღო. და ჩვენ რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ იმის შესახებ, დღევანდელი დღესასწაულის შესახებ, როგორც ამბობს ერთ-ერთი მუხლი საკითხავი, ჩვენ ვერ შემძლებელო არ დიდებად და ჯერისაებრ გამოთქმათ დიდებისა დღევანდელი დღესასწაულის. და ამიტომ ჩვენ ერთ რამეს ვიტყვით, რომ მადლობა უფალს ყველაფრისათვის, დიდება უფალს ყველაფრისათვის. საკმაოდ რცელი იყო დღევანდელი ლოცვები და შევთხოვოთ იორდანესა შინაა ნათელღებულ ქრისტეს, რომელმაც დაგვიტოვა გზა, რომელიც აბსოლუტურად ეზიარა, ყრმათაც ეზიარა ხორცით არა, ანუ მთლიანად მიიღო მან ადამიანური ბუნება, ადამიანურად ჩემმა უყო ბორო ცულს, რომლისგანაც ჩვენ ესევ ძრწით და გვეშინა და ვამბობთ ყველაფერს იმას ვაბრალებთ ხოლმე, რომ აი ბოროტმა მასთუნა და იმან შემასთინა და რაღაცა, და ძლია უფალმა აი ამ ძალას და საცინელ და საკისხელ ხო იგი რამე თუ დღეს უკვე ადამიანი თუ კი თავისი თავისუფალი ნების წინ აღუდგება მას ძალუც, იგი აღბეჭდილია სულიწმინდის ნიჭით, რომელსაც ჩვენ ნათლისღების ჟამს აღვიბეჭდებით ღვთის მიერ, როდესაც მირონს ცხებს და ამბობს ბეჭედი მონიჭებულა სულისამიერ წმინდისა. და თუ კი ინებებს ადამიანი, როგორც უფალმა დაამარცხა ნათლისღების შემდგომ 40 დღე იგი უდაბნოში იმყოფებოდა და იკადრა კასამოდმის ტერმა და მიახლა და მოუწყო მას ის ხრიკები, რომელიც მოუწყო სახარებაში, იცი თქვენ ესა, და უფალმა სწორედ ადამიანური ბუნებით ძლო მას. და ჩვენც ძალას მოგცემს უფალი იმისთვის, რომ აი ბოლო ჟამის, ბოლო დროის განსასწრებელი ვზლიო ჩვენ შეწევნითა, ღვთისაითა და მადლითა და წყალობითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა თანა მამასა შვენის დიდება სულიწმინდით უკუნითი უკუნისამდე, ამინ. ერთი პრაქტიკული რამ მინდა რომ გითხრათ, ადრეს გვაქვს ამაზე ნათქვამი ჩვენ დღევანდელ დღეს ძალიან დიდი მწუხარებით აღვნიშნავ ჩვენ იმ ადამიანების შესახებ, რომლებმაც ეკლესიაზე წირვაზე უპირატესად ცხვარამ დააყენეს და ეს ცხვარამ არაფერი არ არის თუ არა მუცელი, და პირდაპირ შეგვიძლია გავიმეოროთ ჩვენ პავლემოციკული სიტყვები, რომელიც ამბობს ჯვრის შესახებ საუბრობს და ამბობს, რომ ადამიანებზე ლაპარაკობს, რომელთა შესახებაც ამბობს, რომელთა ღმერთი მუცელი არს. ჩვენ არ მოვერიდებით არავის და ვიტყვით, რომ ის ადამიანები, რომლებმაც დღევანდელი დღე იმ რიტუალის შესახებაც გეტყვით, რასაც ისინი ატარებენ და საიდან მოდის და როგორ მოდის, მაგრამ იმ ადამიანების შესახებ, რომლებმაც დღევანდელ დღეს ჩაუარეს ეკლესიას და წავიდნენ და გინდა საფლავზე მივიდნენ თუ რაღაცა სხვა ღონისძიება მოიმოქმედეს, და ისი თქვენ ეს ყველაფერი პირდაპირ გეტყვი და პირდაპირ ვეტყვი და პირდაპირ გადაეცით, რომ რელიგიურ საქმესთან მაგას არაფერი კავშირი არ აქვს. რელიგია სიტყვა არის, ნიშნავს ღმერთთან კავშირს, ანუ მათ ღონისძიებას რელიგიასთან არაფერი კავშირი არ აქვს. ეხა გეტყვით, საიდან მოდის ეს ყველაფერი, ეს ჩვეულებები? იმიტომ რომ ადამიანი გონიერი არსებაა, და თუ კი ჩვენ ნათელს მოუფენთ იმ ქმედებებს, რომელსაც გაუაზრებლად აღვასრულებთ ჩვენ, მაშინ უკვე გასაგები იქნება ჩვენთვის ყველაფერი. ძველ დროში ძირითადად ეკლესიები იყო ხოლმე, სადაც იყო საფლავები, ეკლესიის გარშემო იყო საფლავები. აი მაგალითად აღდგომის დღეს ჩვენ რო გამოდივართ, ესე რა ქვია, რო ვიცი ჩვენ აი საფლავზე გასვლა და კვერცხის გადაგორება, ეს მოდის იქედან, როდესაც გამოდიო, მაგრამ ყველა იყო წირვაზე, წირვიდან გამოდიოდნენ და მიცვალებულსაც მიულოცავდნენ. ესე არის დღევანდელი დღეს ერთ-ერთი. ესე იგი წირვაზე იყვნენ, ყველა ესწრებოდნენ წირვაზე, მერე გამოდიოდნენ წირვიდან. თქვენ ახლა ახედა რო წახავთ, თქვენ ცესე გააკეთებთ, წყალს მოაპყურებთ, ყველგან ასხურებთ. შესაბამისად ეს საფლავები ეკლესიის გარშემო რო იყო, ასხურებდნენ იქ რაღაცა უბირი და რაღაცა მოგონილი სიტყვები, რომელიც არცეც ამდენი წელი ამ საკითხავს კითხულობ და არ შემხვედრი არსად, არ გვინდა ეს რაღაცეები. ქრისტიანულ სარწმუნოებაში ყველაფერი არის
განჩინებული და დაწერილი. თქვენ ვერაფერს ვერ მოიფიქრებს, ვერავინ ისეც, რომელიც აღმატებული იქნება ქრისტიანულ წესზე და ქრისტიანულ ცხოვრებაზე. ხო, აი ეს იყო უბრალოდ, რომ ახედან აი ამ ნაკურთხ წყალს, რომელსაც უდიდესი ძალა აქვს მაკურნებელი, თქვენ მოისმინეთ ლოცვები და ის, რაც ვილოცეთ, თქვენ შეიძინა ამ წყალმა ის მადლმოსილება, შესაბამისად რო გადიოდნენ საფლავზეც ასხურებდნენ და მერე იყო დიდი შვება და განცხრომა, როგორც დღესასწაული. აი ეს რაღაცა დანარჩენები და დანატოვარები არის იმ ქმედებებში, რომელსაც ისინი აღასრულებდნენ. მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნები და დიდი გულისტკივილით ვამბობ ამას, რომ მათ ქმედებას რელიგიასთან და ღმერთთან არანაირი კავშირი არ აქვს. მათი ქმედება არის მამებლობა საკუთარი მუსლისა, მუსლისა, რომელსაც დღეს იქნება თუ ხვალ იქნება თუ ზეგ იქნება თუ როცა იქნება, აუცილებლად მიწა ამოავსებს და ამით დამთავრდება ყველაფერი. ხოლო სარწმუნოება ჩვენი იესო ქრისტე გუშინა დღეს და იგი თავადი არს უგუნისამდე. ერთმა დაგლოცოთ, გაკურთხოთ, გაგაძლიეროთ.